დაგიბრუნდით შემდეგი ვიდეოთი. წინა ვიდეომ საკმაოდ ბევრი ნახვა დააგროვა დაახლოებით 120-მდე. თქვენ გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო, ახლა კიდე შევუდგებთ ვიდეოს. ნუ ჩვეულებრივ ერთ პრიმოთი დავიწყე თამაში და დიდი არაფერი ისეთი არ იყო ეხლა. ნელ-ნელა რა თქმა უნდა, ბრაულერების რანკიც მოიმატა, ან მოვმატე, შედარებით მეტ თასზე ავედი. ეს ვიდეო დიდი ხანია მაქვს უბრალოდ ხმის დადება მარტო საჭირო და ძალიან გამეწელა ეს დრო. და ამავდროულად ძალიან ცუდად მიდის რაგბი, ეხლა კი რაღაც ძლივს გადავაგდებინებ ერთი, მაგრამ ფრენკმა მთელი კედლები ჩაგვინტრია. კაი, მოკლედ გოლი უნდა გავიტანო, ეგ არა, სადა არ რა ცოტა დამაკლა. აი მე მიდი გოლია, ეგ არის გოლია, ძლივს 1-0. აუ, მე მგონი უნდა მოვიგოთ, იმიტომ რომ რაღაც ძალიან ისეთი ძლიერები არ ჩანან, რომ მართლა ეგრე ძალიან მარტივად მოვიგოთ. ეგ არის, აი ესეც მეორე გოლი, უბრალოდ ფრენკის უაზრო პასის გამო. არა, ფრენკის ავტო იმის გამო. ავტო იმის გამო. კაი, მოკლედ ჩვეულებრივ გავაგრძელოთ. უკვე 7 რანკზე მიყავ ელ პრიმო. აქ გავანადგურეთ ერთი, ეს არა გაგვიტანეს, იმენა სად შეაგდეს მაინც და მაინც იმ დროს. მოკლედ ეს გოლი გავა, ეგ არის კიდევ კაი ელ პრიმო ახლა კიდევ გავიტანე ხა ამ გოლს მე. ჩვეულებრივ გავაგრძელოთ. არა, აი, რა ცოტა იყო დარჩენილი, არ და უცებ ამოგვი კაცეს. -1 თასი. კაი, კიდევ კაი, ბევრი არ დამაკლა. არა ირიგს ხო რამე წესიერი არა ვაფშე. არ გვიმართლებს. დღეს ამ ვიდეოში დიდად არ გვიმართლებს, მაგრამ ჩვენი მიზანი არის 2000 თასი. მე ამოვკალით. ძალიან ისე უკვე სოლო შოუდაუნ თამაშობ, რადგან სოლო შოუდაუნზე შედარებით სწრაფი და მარტივი იქნება თასის დამატება, ვიდრე ბრაულ ბოლზე ცუდი რენდომებით. პლუს 10 თასი, მისტრაიქებიც გვაქვს? არ გვაქვს. დავკარგეთ, წავაგე. წავაგე, მაგრამ არა უშო. ჩვეულებრივ გავაგრძელოთ ვიდეო. ერთი, იმას მოკლავ, ძალიან დიდი პავერფული რამდენიმე სულ 9 პავერფული გოლიც მოვიშორებ ძალიან მინდოდა და პირველ ადგილზე ეგრევე გავედით. პლუს 10 თასი უკვე და ვინ სტრაიქიც გვაქვს მეორე და ანუ 11 თასი მომეტეს, მთლიანობაში და ძალიან ცუდ არ გამოვიდა. ვაიმე უკვე იმდენად ვილაპარაკე, პირიღა დამეყალა. აუ, პაკო, აქ ძალიან ცუდად მომკლავს ახლა, იმიტომ რომ ჩემი უაზრო თამაშის გამო აქ კიდეც გადავრჩი, მაგრამ ესეთი გადარჩენას ვეღარ ვუთხარი და არ ვიზრდილე და ის დათვი არ მომეკლა და გავქცეულიყავი, მაგრამ არა უშო 33 თასი ძალიან კარგია, 151 თასი და 8 რანკი დავდე უკვე. ჩვეულე 32 ერთზე ვარ და 50-ზე რო ავალ, ლეგენდარის თასდროპის ვიდეოც დაიდება და მერვე დღე როცა იქნება და ლეგენდარის თასდროპს ავიღებ, ეგ ვიდეო უკვე დადებულია. მართალია ბევრი მაკლა, მაგრამ ეს ვიდეო ძალიან გვიან მომიწია დადება, ადრე გადაღებულია და ამ დროისთვის უკვე 3000 თასს ავცდი კარგ ბრომად. და შემდეგი ვიდეოც დაიდება. კიდე დაიდება მეგაფრიგის გახსნის ვიდეო, სადაც ჩემი შტერი კლუბის წევრების გამო მხოლოდ 8 მოგება გვქონდა და მომეცა სულ რაღაც 4 სტარდროპი თუ 5 სტარდროპი და 50 ქონი, მეტი არაფერი დიადათ. აქ კიდე ძალიან ცუდად მოვკვდი, მერვე ადგილზე გავედი. აუ, ახლა ვინ სტრაიქებიც დამეკარგა. პლუს 1000 და ეგ არაფერი არ არის. აქაც ნუ რამიმე მომკლა, ჩემი ბედის. კაი რა, ეგ არის ძლივს ლოლა მოვკალით. ეგ არის ის ახალი ბრაულერის სახელი კი არ მაქვს, მაგრამ მაინც ხო მოვკალით რა, ნაცვლი ეგ გახსოვთ თუ არა. ვაიმე, მე მგონი შარში ვარ აქ. ვაიმე, აუ, გადავრჩი, არა, გაჭირი, აქტიურ ზიზღრობა. კაი, ჩვეულებრივ გავაგრძელოთ ელ პრიმოთი და შურისი უნდა ვიძიოთ და ეგრე. ეხლა მთავარია კარლიმ არ მომკლას და არ დამერხის მაგრად. ოუ, მოდი. ვა, ამ ბრაულერის სახელი რატო დამავიწყდა? არ და ყოველთვის მახსოვდა. მომკლეს. რა ცუდია. კაი, მოკლედ პირველ ფავერ ქუბი ავიღოთ, უკვე ხუთი ფავერ ქუბი გვაქვს, უცებ გადავხდით, ო, აბა რა ჰაკერები ვართ. და ედგარი კვლავ მეორეზე გავდივართ. ნუ ესე ვთქვათ, ნამდვილად ჩემი თიმეითი მეგონა. ჩემი თიმეითი მეგონა რა. იმენა არ მომკლა და მეც აღარ ვკლავდი და მერე მაინც მომკლა. ეპიკი არა, მისი გზი მაინც ვერ გამიმართლა. კაი, ცუდია. უკვე თქვენ გამოიწეროთ არხი, დალაიქეთ ვიდეო, 52 გამომწერს უკვე მივკაკლით, იმენა ძალიან მალე ვიქაჩებით ეს ბოლო ხანები და ძალიან მომწონს. ამიტომ კიდე გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო.. უკვე მე ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია. ხო და სულ რაღაც 72000 მაკლდა უკვე რა. ავსულიყავი ჩვეულებრივ 2100-ზე. ეგ არის მინუს 13000. ბული ვთამაშობთ. ბული, კაია მაგარია. ეგ არის კიდე ბე მოვკალით, მოვიშორეთ, გავაქრეთ. ეგ არის როზაც მოვიშორეთ, გავაქრეთ რიკოც და პირველ ადგილზე ილიასნია, აბა რა ჩვენ ხო პირველ ადგილზე უნდა გავიდეთ ყოველთვის. და ვინს სტრაიქი, ეგ პლუს 4000, პლუს 14000 მოგვიმატა. მაგრამ ეს ეგ არ ეწერა. აი რაღაც ჯანდაბადობით თქვენთან მაღლა კუთხეში წერია, თუ რამდენი მაკლია, რამდენი დააკლდა. და ხო რა მორჩა რა გაქვს. ეგ არის, ანუ ხო კიდე რა უნდა თუ გინდათ უკეთესი ხარისხით, უნდა შეხვიდეთ და აუწიოთ ჩვეულებრივ ხარისხს. მეტი არაფერი. თან ძალიან მშვენიერი ხარისხით არის ვიდეოები გადაღებული, უბრალოდ როდესაც ეგრე ვერთავ, ცუდ ხარისხს გიჩვენებთ, ამიტომ თქვენ უნდა აწიოთ რაც შეიძლება მაღლა ხარისხი. ხო კაი, 45000 მაკლია, უკვე აღარ მინუს აუ დაიწერე მალე რა. მინუს 15000, 15000 და სულ რაღაც 30000 გადაგვჭა. ანუ ორი ხელი დაგვჭა, ორივე უნდა მოვიგო ზედი ზედ და ძალიან გამიმართლებს, მაგრამ ან მოვიგებ, ან არ მოვიგებ. ჩემ ხებს მოვიგებ. ვახ, გავსტარტეთ ეგრევე. პირველი power cube ჯექი გვერდზე, ჯექიც მოვიშორეთ ეგრე რა. არ და მე ჩემ გვერდზე დასპაუნდა და მეუბნეოდა და მომკალი და ეგეც მოვიშორეთ ეგრე. აი გადავხტე ეს არა power cube ავიღოთ და გაზით მოვკალით, ეგ არის. მოვიშორეთ მინუს 15000 და დაგვრჩა სულ რაღაც 15, ერთი ხელის მოგებაღა დაგვრჩა. მაგნიტორტო, როგორც წავაგებ. არა, იასნია უნდა მოვიგოთ, აბა რა. ეგ არის, ყველაზე გავიწიოთ. მოდი ერთი ხელი დამატებით კიდე ვითამაშო, რამე ზაპასი თასები მეყაროს, თუ არ გვინდა? გვინდა, არ გვინდა, კაი წავედით. ვა, გავბევედით. მინუს, კი არა, პლუს 89000 და 2100-ზე წავედით, აი ეგრე ძლივს. იმენა გვეღირსა და ჩვენი 8-bit-იც უკვე დავაგდეთ და ეგ არის რა. 8-bit-ი გვყავს, ამას გავმაქსოვთ. არა, ვერ გავმაქსოვთ, ვაფშე დაინამაიკ უნდა გავმაქსოთ. და დაინამაიკ უნდა გავმაქსოთ და აგვიყვანოთ მაქს თასებზე. იასნია სტუ, რა თქმა უნდა, სტუ. ეგ არის. ეხლა სტუც მალე მეყოლება, ძალიან ცოტა გადარჩა. ოპა, შეხედეთ, ჩემი 16 ბრაულერი. რა ლამაზები არიან. გავაძლიეროთ? არა, არ გვინდა გაძლიერება. მაგრამ ცოტათი გავაძლიერებ. მერე გავაძლიერებ. ხო. ნუ შემდეგ ვიდეოზე დაგიბრუნებთ ბულის ახალთახალი და ულამაზესი სკინით, რომელზეც პიცებით ვიყიდი. ხო, პიცა, პიზა, პიცა, პიცით ვიყიდი. ლეგენდარ ბრაულერამდე კიდე ძალიან ცოტა დაგვაკლდა და ლეგენდარი ბრაულერი მინდა ძალიან, აი მაგალითად სურჯი. მაგრამ სურჯი არ პირველი უნდა იყოს ქროუ, ლეონი ან სპაიკი და ერთ-ერთი უნდა ავირჩიო. მოკლედ, დღევანდელი ვიდეო სულ ეს იყო. ამით დაგემშვიდობებით, ჩემი ლაპარაკი თავს აღარ მოგაბეზრებთ, აღარ მოგაწყენთ და შემდეგ ვიდეოზე დაგიბრუნდებით.